მეტად სხვასაც სჭირდები იფიქრე აგრეთვე წარსული კარგად მოგაგონდება თუ სწორად გეგმავ მომავალს შენი მობილიც არ გაჩერდება თუ ღვედი სულთანია ხუდა შეიკარი ღვედი და მიხვდები ამით ყველასთვის მისაღები იქნები შეიტავს მიხედი სხვას მერე გვიანი იქნება მოგაგონდება რომ 100 და 200 ეს ციფრია და უფრო მთავარი ამ ციფრებზე ფიქრია გებადება კითხვარისთვის პასუხი შენი უსაფრთხოებისთვის რას უცდი თითელზე აჩერებ მწვარეზე ძრავ და მუდამ გახსოვდეს ღვედ ციკრავ როცა წითელი გინთებს ლუკმნი მიტებს შენს გარშემო სხვა ითმენს თუ არა და რა მოყვება ამას ჯარიმა მერე გვინდა არა არ მინდა შეიკარი ღვედი მიხვდები ამას მე რატომ ვაკეთებ შენ თავზე მეტად სხვასაც სჭირდები იფიქრე აგრეთვე წარსული კარგად მოგაგონდება თუ სწორად გეგმავ მომავალს შენი მობილიც არ გაჩერდება თუ ღვედი სულთანია შეიკარი ღვედი და მიხვდები ამით ყველასთვის მისაღები იქნები აიცილე უნდა ხმოვება ეს არის შენი უსაფრთხოება ხუდა შეიკარი ღვედი შეიკარი ღვედი ამით ყველასთვის მისაღები იქნები ის ვიცეძე ციკეთეს შეიკეთეს შეიკარი ღვედი შექმენი შენი ბედი შენ წახვედი უფრო მშვიდაცი ო კარგსიზამ ამას თუ ცდი მიდი რაღაც უსი ეს ეხება ქალებს ეს ეხება კაცებს ეს დიდებს და პატარებს ეხება ეს არაფერს გაუნებს პირიქით ჯმატებს პატრულიც ვერ შეგეხება მიხვდები რომ არაფერი შავდება ამით რომ არაფერი მთავრდება ჰეი გადალახე სირთულე ქართული შეიკარი სანამ მოვიდა პატრული შენ შეიკარი ღვედი მიხვდები ამას მე რატომ ვაკეთებ შენ თავზე მეტად სხვასაც სჭირდები იფიქრე აგრეთვე სული კარგად მოგაგონდება თუ სწორად გეგმავ მომავალს შენი მობილიც არ გაჩერდება თუ ღვედი სულთანია ხუდა შეიკარი ღვედი ხუდა შეიკარი ღვედი ხუდა შეიკარი ღვედი